მოსკოვი ინგრევა. რუსები მილიარდობით დოლარს იღებენ თავიანთი ბანკებიდან, რადგან ნამდვილად შეშფოთებულები არიან, რომ მათი მთავრობა მათ დეპოზიტებს ამ ომის დასაფინანსებლად გამოიყენებს. ეს შიში რეალურია. რუსეთის ომის ბლოგერებიც კი ახლა განგაშტეხენ და მიუთითებენ, რომ მთავრობას ფული და ხალხი ეწურება. ზუსტად ამიტომ 10,000-ობით რუსი ტოვებს ქვეყანას, რადგან არ სურთ მონაწილეობა ომში, რომელიც საშინლად ცუდად მიდის. ამ ყველაფრის ფონზე ევროპის ყველაზე დიდი ქალაქი, რუსეთის დედაქალაქი მოსკოვი, უბრალოდ ბენზინი ელევა. სინამდვილეში მოსკოვში მდგომარეობა უფრო მძიმეა, ვიდრე რუსეთის სხვა ნებისმიერ ადგილას. ასე რომ ამ ყველაფერზე პასუხად პუტინი აკეთებს იმას, რასაც ყოველთვის აკეთებდა. ეხლა ის აპატიმრებს ყველას, ვინც ომს აკრიტიკებს. რუს პოლიტიკოსებსაც კი არ აძლევს შეცხალებას. თუ მის სპეციალურ სამხედრო ოპერაციას დაუპირისპირდები, პირდაპირ გულაგში გაგიშვებენ. მოდით ყველაფერს ამაზე და მეძეც ვისაუბროთ. დავითხოვთ რა თქმა უნდა მოსკოვის ქუჩებში არსებულ ქაოსზე, რადგან ეს ქაოსი შეიძლება დასრულდეს საბანკო პანიკით, სრულფასოვანი საბანკო კრიზისით, სოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს ქვეყანაში. კრიზისზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ჯერ შეხედეთ, როგორ გამოიყურება მოსკოვის ქუჩები ამჟამად. ხალხი საათობით, ზოგჯერ ათობით საათით დგას რიგში, მხოლოდ იმისთვის, რომ ბენზინი აიღოს და სიტუაცია სულ უფრო იძაბება. ჯანდაბა, შავი ბენზინგასამართი სადგური. ხალხი უკვე ჩხუბობს, ჯანდაბა. ეშმაკი. აი ეს არის სიგიჟე ჯანდაბა. ერთ-ერთზე მოკლედ. აი აქ ვაქლა ცხელა. მოსკვა 2000. მოსკოვი 2026. გაგიჟდნენ. მოსკოვი 2026. ნამდვილად. წარმოუდგენელია, რომ რუსეთის დედაქალაქი ასე სწრაფად გრძნობს ტკივილს, მას შემდეგ, რაც უკრაინამ დაიწყო რუსეთის ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე დარტყმები. თავდაპირველად პუტინს ნამდვილად სჯეროდა, რომ ეს ომი არასოდეს მიაღწევდა მოსკოვის ელიტებს, მაგრამ აი სად ვართ ეხლა. ეხლა ის ვიდეო, ის კლიპი, რომელიც ეხლა ხან ნახეთ, რეალურად კიდევ 3 წუთი გრძელდება და მთლიანად ნახავთ მას ვიდეოს ბოლოს. მაგრამ ჯერ მოდით გადავხედოთ საბანკო კრიზისს, რადგან ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად აწუხებს რუსებს და თვით კრემლსაც კი. ეს არის ის ტიპის რამ, რაც შეიძლება თანამედროვე ეკონომიკას დაანგრიოს. მნიშვნელობა არ აქვს, რომელი ეკონომიკაა. თუ ბანკები მუშაობას შეწყვეტენ, ეკონომიკაც მუშაობას შეწყვეტს და გამოიცანით რა. სწორედ ამ მიმართულებით მიდის რუსეთი. შეხედეთ ამ რეპორტაჟში. ეხლა სანამ ამ შეტყობინებას წავიკითხავ, მნიშვნელოვანია აღვნიშნო, რომ ეს მოდის რუსი ომის ბლოგერისგან, რომელიც ომს უჭერს მხარს. ასე რომ ეს არის ადამიანი, რომელიც ომს უჭერს მხარს. მას უნდა რომ პუტინმა კიდევ უფრო შორს წავიდეს, ვიდრე უკვე წავიდა. და აი, რას ამბობს ის რუსეთის ბიუჯეტზე? შეხედეთ. რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის დეფიციტმა რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია 8 ტრილიონ 680 მილიარდი რუბლი. ფიქრობ, ეს დაახლოებით 90 მილიარდი დოლარია. ამას თავადაც ნახავთ თუ ვებგვერდს გადაამოწმე. ხარჯები დაახლოებით 28 ტრილიონი რუბლია, ხოლო შემოსავალი დაახლოებით 20 ტრილიონი რუბლია. გაგახსენებთ, რომ წლის დასაწყისში დაგეგმილი დეფიციტი მხოლოდ 3.8 ტრილიონი იყო. შემდეგ კი ჩუმად გაზარდეს 4.7-მდე. და რა თქმა უნდა, აქ არ არის გათვალისწინებული რეგიონალური ბიუჯეტის დეფიციტის 1.5 ტრილიონი და სოციალური ფონდის დეფიციტი. შესაბამისად, თუ არაფერი გაკეთდება, ხაზინის შემოსავლები 2026 წლის ნოემბერში ამოიწურება. საჯარო ფინანსების კოლაფსისგან გადასარჩენად მოგვიწევს ძალიან რთული და არაპოპულარული გადაწყვეტილებების მიღება. შეგვიძლია დაუბეჭდოთ 8 ტრილიონი რუბლი. გავაუფასუროთ ვალუტა, რათა ხაზინა ნომინალური შემოსავლებით შევავსოთ. ახლა კი ეს არის ყველაზე საშიში ნაწილი. ან შეგვიძლია იძულებით გადავაქციოთ მოქალაქეების საბანკო ანაბრების ნაწილი სახელმწიფო ობლიგაციებად. მარტივი სიტყვებით რომ ვთქვათ, რუსეთის მთავრობამ შეიძლება დაარბიოს საკუთარი ბანკები და წაიღოს საკუთარი მოქალაქეების დანაზოგები, რათა გააგრძელოს ამ სპეციალური სამხედრო ოპერაციის დაფინანსება. როგორც ჩანს, ეს უკვე ნამდვილად სპეციალური ეკონომიკური ოპერაცია. ახლა ვიცი რას ფიქრობთ თქვენგან ზოგიერთ. სემ, რეალურად რამდენია შანსი რომ პუტინმა მართლა გააკეთოს ესეთი სულელური რამ? იმიტომ რომ ვფიქრობ, ყველანი ვთანხმდებით, ეს ფაქტობრივად გაანადგურებს რუსეთის ეკონომიკას. და მე არ გულისხმობ მხოლოდ უცხოელ ინვესტორებს, რომლებიც გაიქცევიან. ვგულისხმობ იმასაც, რომ თვითონ რუსი მოსახლეობაც დაკარგავს იმ მცირე ნდობას, რაც კიდევ დარჩენიათ ეკონომიკის მიმართ. და მოდი, გულთბილად ვთქვათ, მე არ ვიცი სწორი პასუხი. არ ვიცი რა ალბათობაა იმისა, რომ პუტინი ამას გააკეთებს. მაგრამ იცი რა არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე სწორი პასუხი? ის, რაშიც რუსები არიან დარწმუნებულები. და თუ უბრალოდ შევხედავთ მონაცემებს, რომლებიც რუსეთის ცენტრალური ბანკიდან გამოდის, ჩანს რომ რუსები მართლაც ღელავენ იმაზე, რომ პუტინი მათ დეპოზიტებს ჩაიგდებს ხელში. და ეს არის მთავარი ნაწილი. შეხედე ამ ანგარიშს. რუსები ყოველ თვე მილიარდობით დოლარს იღებენ თავიანთი ბანკებიდან იმის შიდან იმის შიშით, რომ პუტინი მათ დეპოზიტებს მიითვისებს. და თანხები, რომელსაც ისინი იღებენ, თითქმის ყოველ თვე რეკორდულია. მხოლოდ ამ თვეში რუსებმა უკვე 300 მილიარდი რუბლი გამოიტანეს. ეს დაახლოებით 2.5 მილიარდი დოლარია. წინა თვეში, ანუ ივლისში, მათ დაახლოებით 7 მილიარდი დოლარი გამოიტანეს.
და შემდეგ წინა თვეში ივნისში მათ კიდევ 5 მილიარდი დოლარი გამოიტანეს. ყოველ თვე ეს რიცხვი სულ უფრო და უფრო იზრდება. ეხლა რა თქმა უნდა ყველა არიღებს თავის ფულს, იმიტომ რომ პუტინის მოპარვის ეშინია. მათ სხვადასხვა მიზეზი აქვთ, მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგი ერთია. ზოგი ადამიანი მართლაც იმიტომ იღებს ფულს, რომ პუტინის ეშინია. სხვა ადამიანები ფულს იღებენ იმიტომ, რომ უკრაინული დრონები საწყობებზე თავდასხმებს ახორციელებენ. ისინი ფიქრობენ, რომ თუ Wall-Walberi დაინგრევა, ასეთი დიდი კომპანია, ეს გამოიწვევს საბანკო კოლაფსს, ანუ საბანკო კრიზისს. და სწორედ ამიტომ არ უნდათ იყვნენ ის ადამიანები, ვინც ფული ბანკში აქვთ, როცა ბანკი ინგრევა. ამიტომ ისინი ფულს იღებენ, რაც რუსული ბანკებისთვის საინტერესო დილემას ქმნის, რადგან, თქვათ, საბანკო კრიზისი არ არის, ხომ ასეა? მაგრამ თუ ხალხი დაიჯერებს, რომ საბანკო კრიზისია, ისინი დაიწყებენ ფულის გამოტანას. და ეს თავისუფლად ქმნის საბანკო კრიზისს, რადგან თანამედროვე საბანკო სისტემა, ეს ბანკები არ ინახავენ მთელ თანხას, რასაც დეპოზიტებზე იღებენ. ისინი აძლევენ სესხებს, თქვათ, 50%, 70%, 80%. ეს დამოკიდებულია იმაზე, რა არის რუსეთის სავალდებულო რეზერვის მოთხოვნა. ასე რომ თუნდაც კრიზისი არ იყოს, ეხლა როცა ამდენი ადამიანი იღებს ფულს, ეს უკვე გამოიწვევს კრიზისს. ეს თითქოს თვითშესრულებადი წინასწარმეტყველება ხდება. რა გონიათ, თუ ეს გაგრძელდება, შეიძლება წელსვე ვიხილოთ ეს. 2026 წელს რუსებმა უკვე გამოიტანეს 2.5 ტრილიონ რუბლზე მეტი. და აი უფრო საინტერესო ნაწილი. ეს რეალურადად უფრო მეტი ფულია, ვიდრე რუსებმა 2022 წლის ომის პირველ კვირებში გამოიტანეს. მაშინ თითქოს ლოგიკური იყო, რომ ყველა იღებდა ფულს. უცხოელები, რუსები, დიდი კომპანიები ყველამ დაინახა, რას აკეთებდა პტინი, რომ ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდ ომს იწყებდა. ამიტომაც უნდათ, რომ თავიანთი ფული უფრო უსაფრთხო ადგილას გადაეტანათ, ხომ ასეა? ამიტომაც იყო ლოგიკური, რომ მაშინ რუსებმა ტრილიონობით რუბლი გაიტანეს. მაგრამ ახლა ისინი ამას 2026 წლის შუაში აკეთებენ. ეს ნამდვილად შემაშფოთებელია. და ეს გაჩვენებს, რამდენად პესიმისტურად არიან განწყობილი რუსები ახლა 2022 წელთან შედარებით. და ბანკებისთვის ეს პრობლემა კიდევ უფრო მძაფრდება, რადგან ერთი მხრივ რუსები, მეანაბრეები თავიანთ ფულს იღებენ. მაგრამ მეორე მხრივ, გვაქვს სესხები, რომლებიც ბანკებმა გასცეს. ეს სესხები ვერ იხდება, ასე რომ ორივე მხრიდან ზეწოლას განიცდიან. ნახეთ რას გულისხმობ. პუტინის თავდაცვის ბანკმა მრავალ მილიარდ დოლარიანი ზარალი გამოაცხადა სესხების ვერ დაბრუნების გამო. ეს რეალურად ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბანკია რუსეთში. გონი ტოპ 5-ელშია ქვეყანაში და სახელმწიფო საკუთრებაშია. ასე რომ პუტინი ძირითადად ეუბნებოდა ამ ბანკს, დახმარებოდა ყველა თავდაცვის კომპანიას, ვისაც ფული სჭირდებოდა გაფართოებისთვის, რათა მათ შეძლებოდათ უკრაინაში მებრძოლი რუსეთის არმიის უზრუნველყოფა. მაგრამ როცა უბრალოდ სესხის გაცემა არ შეგიძლია, პუტინი გეუბნება, რომ სესხები გასცე. არსებობს უფრო მაღალი შანსი, რომ კომპანიები გაკოტრდებიან და შენ სესხებს ვერ დაიბრუნებ. სწორედ ეს ხდება ახლა. ეს არის ანგარიში, რომელიც ახლახან ნიუ-იორკ, მაგრამ როგორც ჩანს, კრემლს ეს უკვე იცოდა, რადგან ამ ანგარიშის მიხედვით კრემლი წლის დასაწყისიდან კრემლი იყო იცი ჩუმად აწვდიდა ფულს ამ ბანკს, რომ დარწმუნებულიყო, რომ ის ფეხზე დარჩენილიყო, მაშინ როცა სესხები ვერ იხდებოდა. და ესეც მნიშვნელოვანია, რადგან როგორც დასაწყისში ვთქვით, თავად რუსეთის მთავრობის ბიუჯეტი არც ისე სტაბილურად გამოიყურება. და ეხლა პუტინი იძულებულია გადაარჩინოს ბანკები, რომლებიც მისი პოლიტიკის გამო ვარდება. ეხლა აი რაღაც რის დაჯერებაც შეიძლება გაგიჭირდეს. იმ ფულიდან, რომელსაც პუტინი ხარჯავს, ნაწილი რეალურად შენზე იხარჯებ. რუსეთი რეალურად მილიარდობით დოლარს ხარჯავს პროპაგანდის გავრცელებაში, რომელიც დასავლეთის აუდიტორიაზეა მიმართული. სინამდვილეში არსებობს ასეთი ტერმინი რუსული ვებ ბრიგადები. ეს ძირითადად მეტსახელია, რომელიც მიენიჭა რუსულ ბოტებს, კრემლის ბოტებს, ყველა ამ პრო-რუსულ ყალბანგარიშს, რომელსაც ინტერნეტში ხედავ. იქნება ეს Twitter-ზე თუ აქ, YouTube-ზე. და ეს ბოტები თავს ისე აჩვენებენ, თითქოს დასავლეთში მცხოვრები ადამიანები იყვნენ. ამავდროულად კი პუტინის ყველა ქმედებას იცავენ. ამ ბრიგადის მიზანია დაგარწმუნოს, რომ რუსეთი იმარჯვებს და უკრაინის დახმარებას აზრი არ აქვს, რადგან ეს წაგებული ბრძოლაა. სწორედ ამიტომ ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ, რადგან გვინდა რუსულ პროპაგანდას დაუპირისპირდეთ. სამწუხაროდ, ჩვენ მილიარდობით დოლარი არ გვაქვს, მაგრამ თქვენ გვყავთ. თუ შეგიძლიათ, წამით შეჩერდეთ და დაგვეხმაროთ ქვემოთ არსებული გამოწერის ღილაკზე დაჭერით და შესაძლოა ამ ვიდეოს გაზიარებითაც, სადაც შეგიძლიათ, რომელი პლატფორმაც არ უნდა გამოიყენოთ. ჩვენ ვერ შევებრძოლებით რუსულ ბრიგადას, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დაგვეხმაროთ, რომ მცირე ცვლილება მაინც შევიტანოთ. ეხლა მოდით ვისაუბროთ რუსულ ბიზნესებზე, რადგან მხოლოდ რუსული ბანკები კი არ ზარალობენ, რუსული ბიზნესებიც ზარალობენ. ნახეთ ეს ბიზნესები, ეს ვიდეო, რომელიც ცოტა ხნის წინ რუსმა მცხოვრებლებმა გააზიარეს. მინდა ეს სევდიანი ვიდეო აქ დავტოვო. ადლერში მთავარ ქუჩაზე დავდივარ და ყველაფერი დაკეტილია. აქვე იყო კაფე. ადგილი ქირავდება, ერთი ადგილი დაკეტილია. აქაც ქირავდება. აქ წერია, რომ მაღაზია იხურება. ეს ბალახების მაღაზიაც დაკეტილია. გავაგრძელოთ. ეს ჩვენი ძველი მაღაზია. ისიც დაკეტილია. ეტილია. უბრალოდ სიტყვები არ მაქვს. ძალიან მტკივა. რა სირცხვილია. ვიცი, ესეც ხელმისაწვდომია. პირდაპირ სამი შენობა გამოვიარე. აი აქ ქირავდება ადგილი. და იქ ადრე ერთი გოგო მუშაობდა. ეს კაფე არ არის გახსნილი. ესენიც დაიხურა. ღმერთო ჩემო. აბა გამოიცანე. პუტინის გამოსავალი ამ ყველაფერზე რა არის? როგორც ჩანს, ის ბანკის თანამშრომლებს იარაღს აძლევს და ამას სერიოზულად ვამბობ. შეხედე ამ რეპორტაჟს. მოსკოვში ბანკის თანამშრომლებს აძლევენ იარაღს დრონების ჩამოსაგდებად, მაგრამ ბევრი რუსი ფიქრობს, რომ ნამდვილი მოტივი სრულიად სხვაა.
ოფიციალურად ეს დრონებისგან თავდაცვას ეხება. არაოფიციალურად კი ხალხი ეჭვობს, რომ საქმე იმაშია, რომ მოქალაქეებმა ბანკებზე შტურმი არ მიიტანონ, თუ ეკონომიკა კიდევ უფრო გაუარესდება. საწავის დეფიციტის, ფასების ზრდის, გრძელ რიგებში დგომის ფონზე იზრდება რისკი, რომ მოხდეს მასობრივი თანხის გამოტანა, ნაღდი ფულის დეფიციტი, ადგილობრივი არეულობა და სასოწარკვეთილი მცდელობები დანაზოგებზეც უდომის. ამ შემთხვევაში საფრთხეს მოსახლეობა წარმოადგენს. ეხლა სამწუხაროდ რუსეთი უკვე ახორციელებს მსგავს პოლიტიკას ან არაოფიციალურ პოლიტიკას, რათა უზრუნველყოს, რომ ადამიანებმა ვერ შეძლონ საკუთარი ნაღდი ფულის გამოტანა. იცით, თუნდაც ბანკში ნაღდი ფული მეანაბრეებს ეკუთვნით, მაგრამ სამწუხაროდ რუსეთში ეს ყოველთვის ასე არ არის. შეხედეთ ამ ვიდეოს, სადაც ქალი საუბრობს იმაზე, რომ ვერ ახერხებს თავისი ფულის გამოტანას და ანგარიშის დახურვას ბანკში, რადგან როგორც ჩანს, ეს არალეგალურია. რეკორდული თანხები ბანკებიდან. ფული ბანკებიდან რეკორდული ტემპით გამოაქვთ. ვინ იცის, სად აღმოჩნდება ეს ფული შემდეგ? არავინ იცის, რისთვის გამოიყენება ის. რისთვის იხარჯება ეს ფული? მჯერა რომ ასეთ რთულ დროს ეს უბრალოდ მიუღებელია. დღეს VTB ბანკი. VTB ბანკმა დამიბლოკა ანგარიში და დამიბლოკა ბარათი. ამიბლოკა ბარათი, როცა ცადე რომ დამეხურა დანაზობის ანგარიში ბანკში. ეს სისტემ ბანკში. ეს ისე აბსურდულად ჟღერს, რომ სიტყვებიც კი არ მაქვს. რა სიტყვებიც კი არ მაქვს. მე ფულის გამოტანას არ ცდილობდი. არაფერი გადამირიცხავს არსად და არავისთვის. უბრალოდ ონლაინ ბანკში შევედი და მინდოდა დამეხურა დანაზოგი ანგარიში, რომელიც 3 თვის წინ გავხსენი. და ისინი მომწერეს. ეს საეჭვო ტრანზაქცია. ჩვენ დავბლოკეთ თქვენი ანგარიში. ჩვენ დავბლოკეთ თქვენი ბარათი. მისგან ბლოკვისთვის გთხოვთ დაუკავშირდეთ ბანკის ფილიალს. მართლა მეღადავებით თუ რა? ჩივით. თუ რა, უბრალოდ. უბრალოდ შოკში ვიყავი. ამის გარდა, ეხლა რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურად ურჩევს რუსებს, რომ შეიზღუდონ ნაღდი ფულის გამოტანა და თავი შეიკავონ ღამით ფულის გადარიცხვისგან. რადგან, იცით, ეს სახიფათოა. ვიღაცამ შეიძლება თქვენი ფული მოგპაროთ, თითქოს 1990-იანი წლების რუსეთში ხართ. და რომ ვახსენოთ, 90-იანები სიანდულეში ენერგოკრიზისი, ანუ საწვავის დეფიციტი რუსეთში ისეთ ტონეს მიაღწია, რომ ბენზინგასამართი სადგურები საშიში გახდა. ეხლა მოსკოვში ხალხი ყვება ისტორიებს, რომ თუ ბენზინგასამართ სადგურზე ბენზინის აღება გინდა, იარაღი უნდა წაიღო. აი ესეთი სიგიჟემდე მივიდა სიტუაცია. ამ ამბავზე ახლა ვილაპარაკებთ, მაგრამ ჯერ გიჩვენებთ, რამდენად დამძიმდა მდგომარეობა რუსეთის დედაქალაქში ბოლო რამდენიმე დღეში. მართლა ძნელია დაიჯერო, როგორ სწრაფად ინგრევა ყველაფერი. შეხედეთ. როგორც ეკრანზე ხედავთ, ეს კადრი აჩვენებს, რა პროცენტს შეადგენს რუსეთში ბენზინგასამართი სადგურები, სადაც ბენზინი ჯერ კიდევ არის. იცით, ეს მათი მთავარი საქმეა. ამიტომ ქვიათ ბენზინგასამართი სადგურები. ეხლა, წითელი ხაზი მოსკოვის ოლქია, რაც ცოტა დამაბნეველია. ლურჯი ხაზი მოსკოვის ქალაქია, ანუ ბედაქალაქი. ხოლო ნარინჯისფერი ხაზი მთელი რუსეთია. გაამახვილეთ ყურადღება აგვისტოზე, ბოლო აგვისტოს თარიღებზე. მხოლოდ გასულ კვირაში მოსკოვში ბენზინიანი სადგურების რაოდენობა 9-დან 20%-ზე ნაკლებამდე დაეცა. ეს არის დედაქალაქი, ყველაზე დიდი ქალაქი ევროპაში და ყოველი 5 ბენზინგასამართი სადგურიდან მხოლოდ ერთს აქვს ბენზინი. შეიძლება ნაკლებსაც კი და სიტუაცია რეალურად უფრო მძიმეა ვიდრე მთლიან რუსეთში. და რა თქმა უნდა, მოსკოვის რეგიონთან შედარებითაც კი სიტუაცია დედაქალაქში უფრო მძიმეა. ეს უბრალოდ დაუჯერებელია. ეს ნიშნავს, რომ თუ რუსეთში საწვავი გინდა, ახლა ეს 3 დღიან სპეციალურ სამხედრო ოპერაციად იქცა. და მე ამაზე არ ხუმრობ. და მართლა არ ხუმრობ, მიუხედავად იმისა, რომ ხუმრობას გავს. აქ შეგიძლიათ ნახოთ, როგორ გამოიყურება ეს. რიგები და რიგები მანქანების, რომლებიც უბრალოდ ელოდებიან თავიანთ რიგს ბენზინგასამართ სადგურზე. ზოგჯერ საათები სჭირდება, რომ რიგის თავში მოხვდნენ. ზოგჯერ კი 10-ობით საათი, მაგალითად 10, 11, 12 საათი. ასე რომ ნახევარი დღე იკარგება მხოლოდ ერთი ავზის გასავსებად. ეხლა ზოგიერთ იშვიათ შემთხვევაში რიგის თავში რომ მიხვალ, ბენზინი აღარ დარჩენიო. ძალიან გავბრაზდებოდი თუ ეს მე დამემართებოდა, მაგრამ მოусმინეთ, ეს მარხვა დაემართა ერთ ადამიანს. ხოთ, მითხარით, ეს რიგი აქ არის? ეს 4-ვია, 5-ვია? ეს 4-ვია. ეხლა ხურავთ, ბენზინი გვეწურება. ესა. 2-ზე მჩერდებით. 5-ზე გავხსნით, თუ გაგვიმართლა. თუ მოიტანენ, თუ სათოის მანქანა მოვა. ანუ ახლა ბენზინი საერთოდ არ არის. რიგში დადგომას აზრი არ აქვს. ვერ მოასწრებთ, ვერც ისინი მოასწრებენ. და თქვენ უბრალოდ დადიხართ და ყველას ეუბნებით. ხო, მეც მეწოდება ხალხი, მაგრამ რა სიზამ? ხო, მე ავაც ავსულორცინგ. ეგა, თვითმკვლელი არ ვარ. კარგი, უბრალოდ აქვე, ადგილობრივ უბანში. კარგი, მადლობა გულისმიერებისთვის. კარგ ლეს დისურვებთ. კარგი, მშვენიერია. 2 საათზე ხურავთ და მაქსიმუმ მიტანას 5 საათზე ველოდებით. შემთხვევით ხო არ იცით, როდის დასრულდება ეს მთელი კრიზისი? გაქვთ რაიმე შიდა ინფორმაცია? რაც ფეთქებად ინფორმაციას გავს. პროგნოზები ჯერჯერობით ძალიან ცუდია. ასე მოგვიწევს ცხოვრება. მათ არ აქვთ დრო რომ რამე გააკეთონ. კარგი, მადლობა რომ პოზიტიურად ხარ განწყობილი. ნახვამდის. არა. მაგრამ აქ გამოსავალი არსებობს და ეს გვიყვანს იმ იარაღის ისტორიამდე, რომელსაც ამდენი ხანი გპირდებოდით. ესმა რუსმა ბლოგერმა ახლახან ახსნა უნიკალური მეთოდი, როგორ ჩაასხა ბენზინი კანისტერში თუ რუსი ხარ. შეხედეთ. პუტინი ნამდვილად აღადგენს საბჭოთა კავშირს. გუშინ
30 ლიტრი ბენზინი ჩავასხი კანისტერში. ბენზინი გენერატორისთვის მჭირდება და ჩემი ყველა მანქანა დიზელზეა. ამიტომ ავზიდან გადაღება არ იყო შესაძლებელი. არჩევანი ან ქონდა, ან კანისტერში უნდა ჩამესხა, ან თავად გენერატორი მიმეტანა ბენზინგასამართ სადგურზე. წინასწარ ველოდი იმ საზარელ ხმაურს, ამიტომ კანისტერი წინასწარ არ გამომიღია. ჯერ კასასთან მივედი და გადავიხადე. შემდეგ მანქანასთან დავბრუნდი და ამოვიღე ჩემი AKM და ზურგზე გადავიკიდე. AKM ძირითადად საბჭოთა ავტომატია. დაახლოებით ისეთია, როგორიც AK-47, მაგრამ გონი ოდნავ უფრო მსუბუქია. ეს მიქონდა ბენზინგასამართ სადგურზე. შემდეგ ამოვირე კანისტერი და დავიწყე მისი შევსება. ზურგით შევბრუნდი ოპერატორებისკენ. ზურგს უკან ბუზღუნებდნენ, ვითომ კანისტერში არ შეიძლება შევსება. მაგრამ ჩემთან ახლოს ენთუზიაზმით არ მოსულან. ავავსე კანისტერი და წავედი სევდიანი და უსიამოვნო ფიქრებით, რომ 90-იანები ბრუნდება. უნდა შევაშინო ხალხი იარაღის დანახვით. ვისაც იარაღი აქვს, ის არის მართალი. ალბათ ეს ხდება მაშინ, როცა ბანკის ოპერატორებს იარაღს აძლევენ. ნელ-ნელა მოქალაქეები უბრალოდ თოფებს მიაქვთ ბენზინგასამართ სადგურებზე. ეხლა, რა თქმა უნდა, უკრაინას არ აქვს გეგმა, რომ ეს სიტუაცია რუსეთისთვის გაამარტივოს. პირიქით, უკრაინა აქტიურად მუშაობს მეტი პრობლემის შესაქმნელად. სულ გუშინ ღამით მათ კიდევ ერთ რუსულ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას დაარტყეს და ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი იყო. აქ ჩვენ ხედავთ ზელენსკის თვითონვე ადასტურებს ამ დარტყმას. განცხადებაში ნათქვამია, რომ უკრაინის სიღრმისეული დარტყმები მოხდა ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას, რომელიც უკრაინის საზღვრიდან 1600-ზე მეტ კილომეტრზე, დაახლოებით 1000 მილზე მდებარეობს. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა რუსეთში. და როგორ ფიქრობთ, ეს პირველი შემთხვევა არ იყო, როცა უკრაინა მას ურთმამდა? რუსეთს ალბათ ეგონა, რომ რადგან ასე შორს იყო, შეიძლება უსაფრთხო იყო. მაგრამ უკრაინამ ამ ქარხანას დაარტყა აპრილში, შემდეგ მაისში, შემდეგ ცოტა ხნით შეწყვიტა ივნისში, დაბრუნდა ივლისში და ახლა აგვისტოშიც. ეს არის უკრაინის სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილი, სადაც თუნდაც რუსეთმა შეაკეთოს ქარხანა, უკრაინა ისევ ბრუნდება და ისევ ანადგურებს მას. ასე რომ, ქარხანა ვერ დაეხმარება რუსეთის ნავთობის დეფიციტის პრობლემას. ზუსტად ამიტომ ზოგიერთი რუსი სამხედრო ბლოგერი ახლა აფრთხილებს საწვავის კრახზე, რომელიც დღეებში ითვლება. ანუ, სხვაობა იმაზე, რამდენს მოიხმარს რუსეთი, რამდენი სჭირდება და რამდენის წარმოება ან ალბათ იმპორტი შეუძლია. ეს სხვაობა ძალიან დიდია. ეს ნიშნავს, რომ რუსეთს რეზერვებიდან მხოლოდ გარკვეული რაოდენობის ამოღება შეუძლია. მოусმინეთ ამ გაფრთხილებას. ამ მომენტისთვის რუსეთში გუშინდელი ორსკის ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე თავდასხმებისა და შორეული აღმოსავლეთის ნავთობგადამამუშავებელში ხანძრის შემდეგ დაჩენილი ბენზინის წარმოების სავარაუდო სიმძლავრე 20%-ზე ნაკლებია. დაახლოებით მეხუთედია იმასთან შედარებით, რაც ადრე იყო. ეს ნიშნავს, რომ რუსეთს ამჟამად დღეში 70,000 ტონა ბენზინის დეფიციტი აქვს. რეაქტიული საწვავის მდგომარეობა ყველაზე კრიტიკულია, რადგან თვითმფრინავები ბარმატუკაში ვერ დაფრინავენ. დამოუვა საჰაერო ტრანსპორტს, სარკინიგზო ტრანსპორტს, არაელექტრიფიცირებულ ხაზებზე და ნაგვის გატანას ქალაქებში. იყავით სარკინიგზო გადამზიდავები. მოკლედ, ჩვენ გვესმის, რომ ამ მდგომარეობიდან გამოსავალი არ არსებობს. და რუსეთი პარალიზებული იქნება. ომი დასრულდება სწორედ საწვავის კრიზისის გამო. დასრულდება სწორედ. მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენათ, რომ თუ კვირაში 5 ან მეტ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას ცეცხლი ეკიდება, თუ თქვენ მათთვის დაითვალეთ. რუსეთს დარჩა მაქსიმუმ 2, 3 ან 4 კვირა. დარჩა 2-3 საათი. თუ 4 ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა იწვის, სიტუაცია შეიძლება გაუარესდეს სეზონის დასრულებამდე. მაგრამ ზოგადად უკუთვლა დღეებში იზომება. საერთოდ საქმე დღეებზეა. ეხლა ზოგიერთ ადამიანს რუსეთში გარკვეული გამოსავლები აქვს. შემდეგ კადრში ჩვენ ყავს რუსი ქალი, რომელსაც პოზიტიური განწყობა აქვს. ის ამბობს, რად გინდა გაზი? მაღაზიაში ჯერ კიდევ გვაქვს ლუდი და რატომ პანიკობს ყველა სანამ ლუდი არის? მოусმინეთ. ყველა ახლა წუწუნებს. გაზი არ არის. გზებზე უზარმაზარი რიგებია გაზისთვის. ეს ყველაფერი სისულელეა, მაგრამ წარმოიდგინეთ, თუ დრონი ლუდს ახარს ან ლუდის მაღაზიებს დაარტყამდა. ეს სრული კატასტროფა იქნებოდა. ქარხანას ან მაღაზიას. ყველგან რიგები იქნებოდა, ასე რომ დაიკიდე გაზი. მთავარისა, რომ ლუდი უსაფრთხოა. ეხლა, სამწუხაროდ პატარა ვლადიმირისთვის, უკრაინას რეალურად აქვს გეგმები, რომ ეს სიტუაცია კიდევ უფრო გააუარესოს. ჩვენ კონკრეტულად ვუტევთ რუს ელიტებს და რუს ოლიგარქებს. ეხლა ვიცით გაჟონილი ანგარიშიდან, რომ უკრაინას ჰქონდა საიდუმლო გეგმა მოსკოვის აეროპორტების დასახურად. მისი ცის დახურვისთვის. არა, ცის ხაზი. რა ქვია, საჰაერო სივრცე. გეგმა გუშინ გაჟონა და მიუხედავად იმისა, რომ ახლა შეჩერებულია, სრულად არ გაუქმებულა. ასე რომ, შეხედეთ რას ნიშნავს ეს. ამ ანგარიშის მიხედვით, წლის დასაწყისში ოფიციალურმა პირებმა წარუდგინეს ზელენსკის გეგმა, რომელიც რუსეთში დარტყმების გაფართოებას ითვალისწინებდა. გეგმა ითვალისწინებდა მოსკოვის აეროპორტებზე იაფი, ხელოვნური ინტელექტით აღჭურვილი დრონების მასობრივი შეტევას.
ისინი გეგმავდნენ ყოველ ღამით 1000-მდე დრონის გაშვებას, რათა გადაეტვირთათ რუსეთის საჰაერო თავდაცვა. მიზანი იყო მოსკოვის ცის მუდმივად დახურვა და რუსეთში ყველა ფრენის შეწყვეტის იძულება. დრონებს დამოუკიდებლად უნდა ეპოვათ სამიზნეები, ხელოვნური ინტელექტისა და წინასწარ ჩატვირთული რუკის გამოყენებით. ვლადიმირ ზელენსკიმ სინამდვილეში არ მისცა გეგმის განხორციელებაზე თანხმობა, რადგან ეშინოდა, რომ ასეთი დარტყმა შეიძლება სამგზავრო თვითმფრინავის განადგურებით დასრულებულიყო. ამიტომ მან მხოლოდ შემდგომი მზადების ნებართვა გასცა. გაზაფხულისთვის ოპერაციას კოდური სახელი მიენიჭა, მაგრამ გეგმა ივლისში შეჩერდა მისი ავტორის, მაშინდელი თავდაცვის მინისტრის მიხაილო ფედოროვის გათავისუფლების შემდეგ. თუმცა შესაძლებელია, რომ გეგმა მომავალში განახლდეს. პატიოსნად რომ თქვათ, ეს საშიშად ჟღერს, მაგრამ სწორედ აქ არის მნიშვნელოვანი, რომ გარკვეული კონტექსტი მივაწოდოთ იმაზე, რას აკეთებს რუსეთი. 2022 წლიდან, ანუ მას შემდეგ, რაც პუტინმა დაიწყო თავისი სამდღიანი სპეციალური სამხედრო ოპერაცია, უკრაინაში ფრენები სრულად შეჩერებული. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს ვინ ხარ, ჩვეულებრივი ადამიანი თუ შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ყველას პოლონეთში უწევს ჩაფრენა, შემდეგ კი მატარებლით უნდა წავიდეს, რომელიც უკრაინის დედაქალაქში მიგიყვანს. ეს მატარებლით მზავრობა დაახლოებით 10 საათს გრძელდება. ასე ცხოვრობენ უკრაინელები 2022 წლიდან. სინამდვილეში თვითონ ზელენსკიც კი ვერ დაფრინავს უკრაინის შიგნით. როცა სხვა ქვეყანაში პოლონეთში მიემგზავრება, მასაც მატარებლით უწევს გამგზავრება და იქიდან უკვე დაფრინავს. ეს ნიშნავს, რომ ამ გეგმის მიხედვით უკრაინა რეალურად აპირებდა რუსეთს თავისი მეთოდით ეპასუხა. ეხლა ვნახოთ, როგორ განვითარდება ეს გეგმა. დარწმუნებული ვარ, უკრაინა მომავალშიც ეცდება ამის გაკეთებას. მაგრამ ამ გეგმამ უდიდესი ზეწოლა უნდა მოახდინოს რუს ოლიგარქებზე. დარწმუნებული ვარ, რუსი ოლიგარქები არ იქნებიან კმაყოფილები თუ მათ მატარებლით მოუწევთ გადაადგილება. ეს ძალიან დიდ დროს მოითხოვს. და მე მინახავს, ზოგიერთი ის კერძო თვითმფრინავი, რომელსაც რუსი ოლიგარქები იყენებენ. ეს უბრალოდ გიჟურად გამოიყურება. ფიქრობ, შეერთებული შტატების პრეზიდენტიც კი არ დაფრინავს იმგვარ ფუფუნებაში, როგორშიც რუსი ოლიგარქები არიან მიჩვეულები. ასე რომ, თუ მოსკოვის საჰაერო სივრცე დაიხურება, პუტინი დიდ ზეწოლას იბრძნობს ყველა იმ ადამიანისგან, ვინც ამ ომიდან დიდ სარგებელს იღებს. და რა თქმა უნდა, ეს კარგი ამბავი იქნება უკრაინისთვის, რადგან პუტინის პარანოია უკვე ახალ სიმაღლეებს აღწევს. პუტინმა ახლახან კიდევ ერთი კანდიდატი დააკავა, რომელიც მის პარტიას ეწინააღმდეგებოდა მოახლოებულ დუმის არჩევნებში, ანუ რუსეთის პარლამენტის არჩევნებში. და დაპატიმრების მიზეზი? როგორც ჩანს, ამ კაცმა რამდენიმე პოსტი გამოაქვეყნა, სადაც რეჟიმს აკრიტიკებდა. ამიტომ ის დააკავეს და ვეღარ მიიღებს მონაწილეობას პარლამენტის არჩევნებში. აი ასეთ მდგომარეობამდე მივიდა დღევანდელი რუსეთი. ქვეყანაში ყველაზე დიდი დანაშაულია ომის კრიტიკა. ან რა თქმა უნდა, ახალი ამბების ან პუტინის კრიტიკა. იცით, ამ ამბის ყველაზე შოკის მომგვრელი ნაწილი ისაა, რომ უკრაინამ ახლახან განახორციელა თავისი ყველაზე დიდი კონტრშეტევა 2023 წლის შემდეგ. მან ფაქტობრივად გაანადგურა ყველა ის მიღწევა, რაც რუსეთმა წელს მოიპოვა. მიუხედავად იმისა, რომ ასობით ათასი ჯარისკაცი დაკარგა, მაგრამ არც ერთი მთავარი მედია საშუალება ამაზე რეალურად არ საუბრობს. ნიშნულობა არ აქვს, რომელ მხარეს უყურებთ. New York Times-ი ამ ამბავს არ აშუქებს. ყოველ შემთხვევაში ჯერ არა. Wall Street Journal-იც არ აშუქებს მას. და შემდეგ, რა თქმა უნდა, გვაქვს მეორე მხარეც. გვაქვს რუსული პროპაგანდის მანქანა, რომელიც ყოველწლიურად მილიარდობით დოლარს ხარჯავს იმისთვის, რომ გაავრცელოს ის ტყუილები, რომელთაც პუტინი უნდა რომ ყველამ დაიჯეროს. ზუსტად ამიტომ ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ, რომ გავაშუქოთ სიმართლე უკრაინული სიმამაცის შესახებ და ვებრძოლოთ რუსულ პროპაგანდას. ეხლა უნდა ვაღიარო, რომ ჩვენ არ გვაქვს მილიარდობით დოლარი, როგორც ვლადიმირ პუტინს, მაგრამ ჩვენ ხვალხართ თქვენ. ბოლო დროს დავიწყეთ Basics Insider. ეს არის გზა, რომ ხარი დაგვიჭიროთ და სანაცვლოდ დამატებითი მასალები მიიღოთ. შეგიძლიათ წევრი გახდეთ ახლავე, ქვემოთ მოცემულ ღილაკზე დაჭერით, ან მისამართზე basicsinsider.com გადასვლით. ეხლა გეტყვით, რას იღებთ, როცა წევრი ხდებით, რადგან ეს უბრალოდ ქველმოქმედება არ არის. თუ წევრი გახდებით, მიიღებთ ექსკლუზიურ ვიდეოებს, რომელსაც ყოველდღე ვტვირთავთ და რომლებიც აქ YouTube-ზე არ ჩანს. ჩვენ ბევრად უფრო ღრმად ვსწავლობთ იმ ისტორიებს, რომელსაც ვაშუქებთ. მეტ დროს უთმობთ დეტალებს, რომლებიც ამ ვიდეოებში ვერ ეტევა. და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი, მოვიწვევთ გამივთ გამოცდილ სამხედრო ვეტერანებს, როგორიცაა Chuck Farry, რომ გაანალიზონ ფრონტის ხაზის კადრები, აგვიხსნან რა ხდება სინამდვილეში და განასხვაონ ფაქტები პროპაგანდისგან. ეს ნამდვილად ჩვენი არაცენზურირებული, გაფართოებული გაშუქებაა იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურს ამ კონფლიქტების არსი სათაურებს მიღმა გაიგოს. და რა თქმა უნდა, გულწრფელად ვიტყვი, თქვენი წევრობა ჩვენთვისაც ძალიან დიდი დახმარებაა. რეალობა ისაა, რომ YouTube-ის ალგორითმი მუდმივად იცვლება. რეკლამიდან შემოსავალი ერთ დღეს იზრდება, მეორე დღეს კი იკლებს. ამ კვირაში ჩვენი ვიდეოები რეკომენდაციებში ხდება, მაგრამ შეიძლება შემდეგ კვირაში აღარ მოხდეს იმის გამო, რაც ვთქვით. აი რატო ნიშნავს წევრების საზოგადოების შექმნა იმას, რომ შეგვიძლია დამოუკიდებელი გაშუქება გავაგრძელოთ ისე, რომ თლიანად ყოვლის შემძლე ალგორითმზე არ ვიყოთ დამოკიდებული. ასე რომ, თუ მოგწონთ უფრო სიღრმისეული ანალიზი და გსურთ დაგვეხმაროთ ამ საქმის გაგრძელებაში, შეგიძლიათ გახდეთ წევრი, ქვემოთ მოცემულ კაწევრიანების ხილაკზე დაჭერით, ან Basics Insider-ზე გადასვლით. მოგვინდებოდა რომ შემოგვიერთდეთ და რაც მთავარია, თავაზობთ ამ უნარიც ჩვენი ექსკლუზიური ვიდეოდან, სადაც Chuck Farry თავის ჩვეულ ანალიზს აკეთებს. მოусმინეთ. ამჟამინდელი მხარდაჭერის მაჩვენებელი, რაც არ ნიშნავს, რომ ყველა არ დაბრუნდება. რა თქმა უნდა, არჩევნებზე ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაგრამ რაც შეეხება იმას, რაზეც უნდა ვინერვიულოთ, პუტინი, მე არ უნდა ვინერვიულო ამაზე. არც თქვენ უნდა ინერვიულოთ. პუტინის გარშემო მყოფი ადამიანები, მისი ოლიგარქიული კლასი, კორუმპირებული მილიონერების მისი გუნდი
მოსმინე კაცო, ისინი უბრალოდ ისევ იმ დიდი ჩეკების განაღდებას და cut dazers-ზე შვედ ბიკინის გუნდთან ერთად დროს ტარებას აპირებენ. მათ ეს არ უნდათ. და ისტორია გვიჩვენებს, რომ თუგაქს დესპოტი, დიქტატორი, რომელსაც გარს ახვევია ხელშემწყობთა გუნდი, როგორც კი ისინი თავს საფრთხეში იგრძნობენ, Caligula, Neroni, Saddam Husseini, ისინი მის წინააღმდეგ იმოქმედებენ. ასე რომ ამ შემთხვევაში ისტორიის გამეორება გარდაუვალია. ეს შემდეგი აჩვენებს თუ როგორ გადაადგილდებიან ისინი ახლა. ესე რომ მეც კარგად დავაკვირდი მათ მკვლელს იქ. ეს იცი, ესე ამბობ ყოველთვის რომ არ ვარ, როცა ესეთ რამეს ამბობ შენს უნიფორმაზე. ესენი ჩეჩენი ბანდიტები არიან, ხო ასეა? ისინი რა თქმა უნდა ჩეჩნეთიდან არიან, გაგზავნილი მარიონეტი დიქტატორის მიერ. და ისინი ცნობილები არიან იმით, რომ კამერაზე წარმოუდგენლად სულელურ რაღაცებს აკეთებენ. ისინი ძირითადად უკანა ეშელონის ბიჭები არიან. მათ ხშირად იყენებენ რუსი წვევანდელების დასაშინებლად და გასაკონტროლებლად. და არ მიგვერს, რომ ისინი სასწრაფო დახმარების მანქანაში სხედარ. რატომ არ უნდა ისხდნენ? და მგონი ტექნიკურად ჟენევის კონვენციას არ არღვევს თუ მებრძოლია სასწრაფოში, მაგრამ თუ სასწრაფო დახმარების მანქანას იყენებ ჯარისკაცების წინა ხაზზე გადასაყვანად, კარგი, ასე ვთქვათ. მგონია, რომ უკრაინელებს შეუძლიათ გაარკვიონ, რას აკეთებს სასწრაფო დახმარების მანქანა. და იცით, უკრაინელები წითელ ჯვარს არ ესხმიან თავს. ანუ უკრაინას არ ჭირდება ომის დანაშაულის ჩადენა, რომ ურთიერთობები გაიფუჭოს დასავლელ მხარდამჭერებთან. ეს უფრო მეტად ზღუდავს მას, ვიდრე სხვა რამ. მაგრამ იცით, მე პირადად მინახავს ვიდეო, სადაც რუსი წვევამდელები რუსულ დროშას აფრიალებენ დამწვარი. სასწრაფო დახმარების ჯავშან მანქანის თავზე, ფრონტზე, კონსტანტინიუკასთან ახლოს. ასე რომ ისინი აკეთებენ იმას, რისიც გაუვათ და ასეც იქცევენ. ეს არის კარის ზარის კამერა, რომელმაც დააფიქსირა რაკეტის დათმა, რომელიც 100 კილომეტრით პოლონეთში შევიდა. არ ვიცი თუ გაიგეთ ამის შესახებ გასულ კვირას. დიახ, აბსოლუტურად. დიახ, ვუყურებ ესეთ რაღაცებს და ისინი ამატებენ, ხომ იცით? უკრაინულ ასიდ როკს ამატებენ, მე კი death metal-ს უფრო უსმენ. და ვფიქრობ, ჰეი, ამის გარეშეც მშვენივრად ვიქნები. დიახ, ასე რომ აშკარად გვაქვს თქვენი სასოფლო სამეურნეო მიწა აღმოსავლეთ პოლონეთში, გორაკებიანი ქვეყანა ზუსტად ასე. თქვამდი, რომ ეს ალბათ პოლონეთის სამხრეთ აღმოსავლეთ კუთხეშია. კარგი, აი იქვეა კრატერი. და ეს არის რუსეთის ჰიბრიდული ომის კამპანიის ნაწილი. ამას რამდენიმე გზით შეიძლება შეხედო. ერთი ისაა, რომ ამას რამდენიმე ინტერპრეტაცია შეიძლება ჰქონდეს, რაც ჰიბრიდულ ომში ყოველთვის საჭიროა. რუსული საკრუიზო რაკეტა ან შემთხვევით, ან განზრახ შევიდა პოლონეთის საჰაერო სივრცეში. კარგი, ფაქტის დადგენა. შემთხვევით მოხდა, განზრახ შევიდა, არ ვიცი. როგორ დაეშვა? მისი საბრძოლო ნაწილი აფეთქდა, ხო ასეა. ასე რომ იქვე 10 მეტრიანი ორმოა ფაქტის დადგენა. რაც არ უნდა შევიდა იქ, აფეთქდა. კარგი, აი კითხვა. რაზე იყო დამიზნებული, ხომ ასეა? იყო თუ არა დამიზნებული მაგალითად ვარშავაზე? გზიდან გადაუხვია, თუ უბრალოდ შემთხვევით დაეშვა ამ ფერმერის მინდოში. კარგი, მე ვიტყვი, რომ ეს შემთხვევითობა არ არის. საბრძოლო ნაწილი აფეთქდა. ბევრი რამ უნდა მოხდეს, სანამ ეგ რამე აფეთქდება. ის საბრძოლო მდგომარეობაში გადადის. კიდევ ერთი უსაფრთხოების მექანიზმია სიმაღლეზე. შემდეგ გადადის შეჯახების ან ჰაერში აფეთქების რეჟიმზე. ეს ყველაფერი შემთხვევით არ ხდება. ისინი არ ფუჭდებიან ასე უბრალოდ. სწორედ ამიტომ არსებობს უსაფრთხოების მექანიზმები. ვიტყვი, რომ მათ აირჩიეს ღია მინდორი და ეს არის გზავნილი, ხომ ასეა? ჩვენ დავარტყით ამ ფერმერის მინდორს. ჩვენ შეგვიძლია დავარტყათ თქვენს ქვეყანაში, რასაც გვინდა. ჩვენ ვართ რუსეთი, თქვენ პოლონეთი. ჩემთვის ეს ნიშნავს, რომ გზავნილი თავად ქმედებაა, ხომ ასეა? ისინი ფურცლებს არ კრიან, ხომ ასეა? მათ არ გამოუგზავნიათ სტიროფომის სადაზვერვო დრონი. მათ გამოუშვეს KH-100 ერთი ტიპის საკრუიზო რაკეტა. ადამ, ჩვენ ამას ვნახავთ ზაფხულში, შემოდგომასა და ზამთარშიც. რუსეთის ჰიბრიდული ოპერაციები გაგრძელდება და ეს იქნება დივერსიები, მკვლელობები. თქვენ ნახავთ ინციდენტებს პოლონეთში. უცებ პოლონელი ბანდიტები იწყებენ უკრაინულენოვანების ცემას ქუჩებში, ხომ ასეა? ეს ბიჭები TikTok-იდან ქირავდებიან. ჯინდა ადვილად ფული იშოვა. იცი, ჩაიცვი შავი ტურტლნეკი და შავი ქუდი და სცემე უკრაინას. მე შენ 500 ევროს გადაგიხდი. ეს უკვე ამ კვირაში ვნახეთ, რომ დაიწყო. ხო, მოისმინე, მე მაქვს სტატია, რომელიც მალე გამოვა Key-Post-ში. ალბათ 7 ან 8 დღეში გამოვა და ზუსტად ჰიბრიდულ ომზეა.
კარგი, ეს არის დნეპრის მდინარე ოლეშკიში, რომელიც პირდაპირ ხერსონის მოპირდაპირედაა. აქ ყავს რუსის სილის ჯგუფის წევრები. არა, არ ყავს. ჩვენ ყავს იდიოტი, რომელიც საბავშვო აუზის ნავში ზის. უნდა გითხრა, ეს მართლაც საოცარი სიზუსტეა. ნუ, ამ ბიჭებთან ბიერპონგი არ ითამაშო. ეხლა ისინი ამცირებენ სიჩქარეს, რომ ვერ გამოთვალო ვარდნის დრო, რადგან მაშინ ზუსტად შეძლებდი სიმაღლის გამოთვლას. მაგრამ იცი მგონი, იცი, ადამიანს და მეც ორივემ შეგვიძლია სიმაღლის გამოთვლა, მაგრამ კადრი მართლაც საოცარია. ხომასია. ეს წარმოუდგენლად შთამბეჭდავია. არის ერთი ბიჭი, რომელმაც არ გაითვალისწინა, რომ უნდა ეცრდა მთელი ჩემი ჯავშანჯილეთით 300 ვაზნით და თოფით, რომელიც კისერზე მეკიდა. კარგი, მე მაშველი ვარ, ვინმე მაშველი გამოიძახეთ. არა, ვერ შევძლებ. ბოდიში. მადლობა ძმაო. აქ დავჯდები და ჩემს სასწრენს დავატრიალებ. იცი, სახში წადი, თუ არ გინდა ეს მოხდეს. და აი რა არის სასაცილო. ესე ჩანს, თითქოს ეს საბურავია, მაგრამ ვაპირებდი მეთქვა, რომ სამაშველო რგოლს გავს, რომელიც იქ კიდია, მაგრამ მასთან ვერ მივიდა. ეს საბურავია. შლაკო ბლოკს დავუგდებ. მათ დაიმსახურეს ეს. მათ იმსახურებენ ამას. სინამდვილეში არ გინდა მოგდე. სახში წადი კაცო. უბრალოდ სახში წადი. კარგი, ეს მგონი იაკის საწყისი სასწავლო თვითფრინავია. ეხლა ზუსტად ვერ გეტყვი, მაგრამ იცი, სამბორბლიანი შასი, დაბალფრთიანი მონოპლანი, ზუსტად ეგ არის. ასე რომ ეს არის საბჭოთა პერიოდის საწყისი სასწავლო თვითფრინავი. ვერ ხვდები ეს 5X-ია თუ 7X-2, მაგრამ ჩანს რომ მან კაცო ეს მართლა შაშხანიდან მართლა კარგად ისფრია. ჩვენ ვერ ვიგებთ ხმას, მაგრამ ალბათ მან გაიგონა რომ დაარტყა, რადგან ძრავის ხმა შეიცვლება თუ მოხდება. ბრდან გრზე გადავა. აი ის ქვემოთ მიდის. ეხლა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ვფიქრობ ეს ოდესის სამხრეთითაა. ოდესა კი ხერსონის დასავლეთით, შავი ზღვის სანაპიროზე მდებარეობს. ეს ძალიან ლამაზი საკურორტო ქალაქია. დაახლოებით ისეა, როგორც მაიამი ბიჩი, რომ კლდეები კონდეს. ასეთია. უბრალოდ ულამაზესი ადგილია. მაგრამ ეს კარგი სროლაა ძმაო. ერთი გასროლა. მან იმას მოარტყა. თუ გინდა ნახო ამ ვიდეოს გაგრძელება და სხვა მსგავსი ვიდეოები, შეგიძლია გადახვიდე Basics Insider-ზე ან დააცკაპუნო ქვემოთ არსებულ გაწევრიანების ღილაკზე.